გადახვევა. განახლებული კავკასუს ტივის საშუალებით თქვენ მარტივად შეგიძლიათ გადახვევა და სასურველი დროის მონაკვეთის არჩევა. გადახვევის რამდენიმე მეთოდი არსებობს. თუ გსურთ გადახვევისას თვალი მიადევნოთ მიმდინარე გადაცემის კადრებს სწრაფ რეჟიმში, დააჭირეთ მარცხენა ნავიგაციის ღილაკს უკან გადახვევისთვის და მარჯვენა ნავიგაციის ღილაკს წინ გადახვევისთვის. წინ გადახვევა შესაძლებელია მხოლოდ უკვე გასულ გადაცემებზე. როდესაც სასურველ მომენტამდე მიხვალთ, ხელი აუშვით ღილაკს. გადაცემა განახლდება გადახვეული მომენტიდან. Live რეჟიმზე ბრუნდებით კვადრატულ ღილაკზე ხელის დაჭერით. თუ გსურთ სწრაფ რეჟიმში გადახვევა, დააჭირეთ ნავიგაციის მარცხენა ღილაკს უკან გადახვევისთვის და მარჯვენა ნავიგაციის ღილაკს წინ გადახვევისთვის და არა უშვათ, სანამ დროის სასურველ მონაკვეთამდე არ მიხვალთ. გადახვევის რეჟიმიდან რეალურ დროზე დაბრუნდებით კვადრატულ ნავიგაციის ღილაკზე ხელის დაჭერით. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ უკვე გასული სასურველი გადაცემები. ამისათვის გადართეთ იმ არხზე, რომელზეც ეს გადაცემა გავიდა. პულტზე დააჭირეთ წითელ ღილაკს. ეკრანზე გამოსახულ ფანჯარაში აირჩიეთ სასურველი გადაცემა და დააჭირეთ ღილაკს OK. იგივე პროცედურის გავლა შეიძლება ღილაკ ინფოზე ხელის დაჭერითაც. ხოლო არხის გადასახვევად თქვენთვის სასურველ ზუსტ დროზე, ტელევიზორის ყურებისას დააჭირეთ ლურჯ ღილაკს, რის შემდეგაც ეკრანზე გამოვა გადახვევის დროის ფანჯარა წუთის სიზუსტით. გახსნილ ფანჯარაში უნდა შეიყვანოთ გადახვევის თქვენთვის სასურველი დრო და ღილაკ OK-ზე დაჭერის შემდეგ შეგიძლიათ უყუროთ გადახვეულ პროგრამას. Live რეჟიმზე ბრუნდებით კვადრატულ ღილაკზე ხელის დაჭერით. ключевых видов Северной Америки.